სახელმწიფო სამსახურებიდან პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებულ საჯარო მოხელეთა რიცხვმა იმატა. ასეთ დასკვნას ის არასამთავრობო ორგანიზაციები აკეთებენ, რომლებიც წინა საარჩევნო პროცესის მონიტორინგს აწარმოებენ. სახელმწიფო გუნდში საჯარო მოხელეთა პოლიტიკური ნიშნით დისკრიმინაციას კატეგორიულად გამორიცხავენ, თუმცა არასამთავრობო სექტორში პოლიტიკური ნიშნით დევნის თაობაზე ათეულობით საჩივარია შესული. Ქეთევან ტომარაძე პარლამენტში 16 წელია მუშაობს. Ყვება რომ შარშან არაერთი თანამშრომელი განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების გამო სამსახურიდან დაითხოვეს. Თუმცა არ მალავს რომ თავადაც განსხვავებული ხედვა აქვს. Მე ძალიან კარგად ვიცი აპარატის თანამშრომლების განწყობა, რადგან ისინი პირადად ჩემთან საუბარში გამოხატავენ თავიან პოზიციას და დადებითად ხვდებიან იმ ფაქტს რომ მე ვთქვათ შემიძლია ჩემი შეხედულებებზე თავისუფლად ვილაპარაკო. Ემუქრება თუ არა სახელმწიფო მოხელეებს სხვადასხვა პოლიტიკური სიმპათიების გამო სამსახურებიდან გათავისუფლება. Ამ საკითხზე საპარლამენტო უმრავლესობისა და უმცირესობის წევრთა პასუხი განსხვავებულია. Არასდროს მსგავსი კითხვაც კი არ დაგმისვამს და არც მე და არც შემ კოლეგებს თუ რომელ პარტიას ემხრობა, არც ვიცი უბრალოდ ისინი რა პოლიტიკური გემოვნებისანი არიან. Ამიტომ ეს არის ჩემთვის მიუღებელი, ჩემთვის კი არა, ჩვენი გუნდისთვის. Განსაკუთრებით რა თქმა უნდა ადმინისტრაციულ ორგანოებში და ადმინისტრაციულ სამსახურებში დასაქმებული ადამიანები პოლიტიკური ნიშნით არიან სერიოზული ზეწოლის ქვეშ და ბუნებრივია რომ მათი სამსახურიდან გათავისუფლების არაერთი შემთხვევა დაფიქსირებულა. Politicuri și ხედულებების გამო საჯარო სამსახურიდან დათხოვნის არაერთ ფაქტზე საუბრობენ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში. Როგორც აქ ამბობენ, ეს არათუ კანონ დარღვევა, არამედ სისხლის სამართლის დანაშაულიც. Ვარ არაერთი ფაქტის მომსწრენი, როდესაც ადამიანები აცხადებენ, რომ ისინი სამსახურებიდან დაითხოვეს სწორედ იმის გამო, რომ არიან განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების მატარებლები ან მათი ახლობელი ადამიანები არიან ოპოზიციურ პარტიებთან დაახლოებული. დევნა პოლიტიკური ნიშნი პოლიტიკური შეხედულებების გამო ადამიანებისა სისხლის სამართლის კოდექსი თითით აკრძალული ქმედება და დასჯადი ქმედება. Politicuri შეხედულებების გამო სამსახურიდან გათავისუფლების ყველაზე მეტი შემთხვევა პედაგოგ მასწავლებელთა შორის დაფიქსირდა. Ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში საჯარო სკოლებიდან ამ მოტივით 20-ზე მეტი პედაგოგი დაითხოვეს.